ბათუმში 6 ექიმი თვითიზოლაციაშია. მიზეზი 60 წლის პაციენტია, რომელიც ავადმყოფოში მუცლის ტკივილის გამო მივიდა და მას კორონავირუსისთვის დამახასიათებელი სიმპტომები არ ჰქონდა. თუმცა გამოკვლევის შემდეგ მას კორონავირუსი დაუდასტურდა. პაციენტთან სასწრაფო დახმარების 2 ბრიგადას ჰქონდა შეხება. აღნიშნული პაციენტის მიერ განხორციელდა ზარი 112-ში. გამოძახება როდესაც შედის 112-ში ხდება დეტალური ინფორმაციის მოძიება პაციენტთან დაკავშირებით, იმყოფებოდა თუ არა საზღვარგარეთ, ან ჰქონდა თუ არა შემხებლობა ვინმე საეჭვო პირთან. შესაბამისად ეს არც ერთი შემთხვევა არ ფიქსირდებოდა ამ ადამიანის მიერ. გაეწია დახმარება და გადაყვანილი იქნა კლინიკაში. ამ პაციენტს ამ ვირუსთან დაკავშირებით ყელის ტკივილი, სუნთქვის გაძნელება, რაიმე ჩივილები არ აღინიშნებოდა. შემოსვლისთანავე შეკრებილი ანამნეზიდან და ჩატარებული სადიაგნოსტიკო საშუალებებიდან გამომდინარე, გულისხმობ კომპიუტერულ ტომოგრაფიას გულმკერდისა, სადაც გამოვლინდა ორმხრივი ინფილტრაცია, პაციენტს მიეცა რეკომენდაცია და გადაყვანილ იქნა პროფილურ კლინიკაში. იქ ეჭვი მაშინვე იქნა მიტანილი სავარაუდო COVID ინფექციაზე. კლინიკა აბსოლუტურად მზად იყო ასეთი პაციენტის მისაღებად. 10-მდე პერსონალი იმყოფება каранტინის ზონაში. მეტი კონტაქტი არ იქნა ამ მომენტისთვის დადგენილი. ამჟამად მიმდინარეობს მოკვლევა.